მართლობა კლაპოში კვადრო ექსტრემალური ტურის აუცილებელი პირობა. კადრი განახო. გამოვიდა. გამოუცდელობა ზოგიერთს ძვირად უჩდება. სადიარო სწრაფად სადმშვიდად პრაქტიკა გასწავლის. თუმცა ტალახში ამოთხრას და სისველეს თავისი ხიბლი აქვს. ექსტრემი სხვებს მოითხოვს. ლაშქრობა გრძელდება. ჩილის ტბამდე კილომეტრები გვაშორებს. წინ დიდგორის უღელტეხილია გადასალახი. მანამდე კი 13 მანქანიანი ფათერაკების მოყვარულთა ქარავანი მარშრუტს დიღმიდან აწყობს. პადროციკთან დამეგობრებას დასაწყისში მთლად ვერ ვახერხებ. ამიტომ მარშრუტის გაგრძელება ინსტრუქტორთან ერთად მიხდება. შევიდა სტუმრად ვიღაცა. მერე მინდორში გაიცე. მერე გამოაცხადა რომ მე არ შემიძლია. 25 კილომეტრზე გადაშლილ მარშრუტს ძირითადად ახალბედა კვადროციკლისტები ეჭიდებიან. მამაკაცები 4-თვლიან მეგობართან კონტაქტს უფრო მარტივად და სწრაფად ამყარებენ. 5 კაცამდე ჯგუფს, როგორც წესი 2. 10 კაციანს კი 3 გამოცდილი ინსტრუქტორი მიხვდება. ნელა, არ გააჩერო, დიდგორის უღელტეხილი ჯუნგლი არაა, მტაცებელ ცხოველებს ნაკლებად. მხოლოდ უწყინარ ძროხებს თუ წააწყდებით. თუმცა ჩამორჩენა მაინც არის. თავარია ყველა ერთ ტემპში იაროს, თანაც ერთი მეორესგან აუცილებელი დისტანციის დაცვით, განსაკუთრებით ციცაბო მონაკვეთებში. ფილისი ჩილისტვა საშუალო სირთულის მარშრუტი. თუმცა მძაფრი შეგრძნებების მოყვარულებს 5-საათიანი გასეირნებისას ბევრი სიურპრიზი ელოდა. მანქანის და საკუთარი ძალის გამოსაცდელად დღის სხვადასხვა მონაკვეთებში აღმართ, ქვიანი გზა თუ ტყეა გასავლელი. განსაკუთრებული სიფრთხილე ასე ტალახშია საჭირო, სადაც მძლავრი ვინოც კი პატარა უზუსტობას ძღოლს არ პატიობს. ადრენალინთან შეზავებული რომანტიკა საშიში კოქტეილია. ყოვლის შემძლე რკინის რაში მხედარს შემართებას მატებს, ამიტომაც ცხოვრებაში კარდინალური ცვლილებებისთვის ბიძგს ზოგი სწორედ აქიებს. ეს არის ნო კომენტ რა თქვა. აი ბოლო დასემონება და აი მე მოხარული ვარ რომ მომეცა იმის საშუალება რომ მართლა აქ ჩავერთე და დღეს აქ ვიყოფეთ სულ. შეგნება აი ხო გეუბნები რომ ბედნიერები შიშის ადრენალინის და ექსტრემის და აი ყველაფრის ერთად რა სიხარულის და ბედნიერებს ცოლი მომხა. რაღაცები ფაჩაც და წამოიყვანო გდეთ ხო ცოლი ხელი ცოლს როგორ თქვა ხეს ცოლი ხეს. უნდა ხო გეუბნები აჟიტირებული ვარ ბოლომდე. გაუვალი გზებისთვის შექმნილ პატარა მანქანას გრიზლი ტყუილად არ ჰქვია. კვადროციკლი ნებისმიერ დაბრკოლებას იოლად უმკლავდება. მთავარია მძღოლმა მართვა შეძლოს. 450 კუბატორიანი გრიზლი 4 ტაქტიანია. ეკოლოგიურად სუფთა მანქანას 2 ხიდი აქვს. სწორედ მათი მეშვეობით ღრმა ტალახში სიარული სავსებით შესაძლებელია. ძლავი ძრავა, მანევრირების შესაძლებლობა და ზედაპირთან მაქსიმალური მოჭიდება. ეს მაჩვენებლები თანამედროვე კომპაქტურ სპორტულ დიზაინში შეფუთული $11,000 ღირს. თბილისის იამახას წარმომადგენლობაში კვადროციკლის გვარის მთელი სანათისაოა წარმოდგენილი. მასიური 660 კუბატურიანი გრიზლი. სპორტული 350-იანი რაპტორი. $5,900-იანი ბანში და საბავშვო კვადროციკლები. ტურში ძვირფას ტექნიკას პერსონალის მომსახურება ერთვის, ამიტომაც ერთდღიანი მარშრუტის ღირებულება $100-დან $150 მერყეობს. ტექნიკა ძვირადღირებული ტექნიკაა, შეტანილია ამფაში მისი ცვეთა, გადაადგილება, საწვავი, ეს ყველა და რა თქმა უნდა ყובה ჩედის ამ ტურში თავისთავად. კომპლექსში გაერთიანად გამოდის ეს ფასი. თან ექსტრემალურია ეს ცოტა ხელმისაწვდომელიც უნდა იყოს ყველასთვის და თავისთავად ამაზე სპეციფიური მოთხოვნა და სპეციფიური მიმართულებით ის ხალხი უნდა იყოს ამის მოხარებული, ვისაც ეს ექსტრემალური დაფერტო უყვა. ექსტრემის ეს შეხეთ ლაშქრობის დროს დათო არც სალათის დამზადებას უჩივის. აქ ესეც სასიამოვნოა. იამაჰა ტურში პირველად ზამთარში მოხვდა. მაშინ თოვლის ბურანების ხიბლი იგრძნო. ჩილის ტბაზე კი რინოთი გასეირნება მოისურვა. 2 წელიწადია მოტოჰობი ბიზნესად აქცია. თუმცა მისი აღფრთოვანება მოტოციკლეტებით ქართველებმა ვერ გაიზიარეს. სპორტული სტრიტ ბაიკი თუ ჩოპერი ჩვენში ცოტა სიზიდავს. 180 მილია. ეს არის და ეს 900 კუბატურიანი კავასაკი საათში 280 კილომეტრს კრებს. ტოიოტას, ჰონდას, იამაჰას თუ კავასაკის საუკეთესო მოდელებს მაინც უფრო უსაფრთხო ტექნიკას ამჯობინებენ. კვადროციკლის მართვა უფრო იოლია. შესაბამისად 1200-იანი თუ $7,000-იანი ბაიკის მყიდველი საქართველოში ცოტა. მოტოციკლეტების შემთხვევაში
მე ვფიქრობ ალბათ იმიტომ რომ გაცილებით უფრო სახიფათო ტრანსპორტია მოტოციკლეტი ვიდრე აი ეს ტექნიკა რომელიც Yamaha Tours აქვს. ამის გამო ალბათ ძალიან რთულია ბავში ფაქტიურად შეუძლებელია რომ დაჯდეს მოტოციკლეტზე. ქალებიც ძალიან იშვიათად. და ალბათ უფრო ამიტომ. დასვენება ყველა სხვადასხვა გვარი სიამოვნებს. ზოგი უკმე დღეს გაუვალ გზებზე დაბრკოლებების გადალახვით ერთობა, ზოგს ნაბახუსებს ბუნებაში ტკბილად ძინავს. თანაც ისე რომ 13 ძრავის გრუხუნი ვერ აღვიძებს. სამუშაო დღეებიც ყველასთვის სხვადასხვა გვარია. ეს დროინდენი ფალე დავიღალე დავიღალე. სეიშენის სოლისტი შეყვარებულის ლოდინით გიორგი კიკალიშვილი კი ჯგუფის კლიპზე მუშაობით დაიღალა. მუსიკას შესაბამისი გამოსახულება შეუხამო შრომატევადი პროცესია. შთაგონებისთვის განტვირთვა ბუნწიახში კვადროციკლი და თევზაობა საუკეთესოა. ბოლომდე ჯანმრთელობა. ფსიქიური, ესე იგი, მორალური, მენტალური, რა ვიცი, რა, ძალიან მაგარია. ნუ ჯანმრთელობა ფიზიკურზე აღარა მაქვს ლაპარაკი რა. უფურობა იგრძნობა სხვაზე მაგარი რაც არის. რომ მოდიხარ ხო, ერთი რაღაცა ის მეორე გიყურებს, რა ხდება, შეჩერდება მეორე. 1200 მეტრის სიმაღლეზე ჩილის ტბის პირას დამშეული კვადრო ექსტრემალები კოცონსანთებენ და წვაცელოდებიან. ეს ლაშქრობაც ზოგისთვის სამუშაოა. როგორც ოპერატორი იაგო გოგილაშვილი, როგორც იქნა კვადროციკლისთვისაც იცის. Yamaha Tours ინსტრუქტორი ვაჟა გელაშვილი კი გონდოლით ვენეციაში სეირნობს. ვენეცია ტრიესტე. ორდენონე. ვერ მოვიდა. მადა ჩემო გიყრით საჭი. ის რომ ჯამრთელი არის აზრით რომ წახვიდე ნახო თქვა ის ლამაზი ადგილები საქართველოსში მარტო თბილისს აქვს უამრავი ლამაზი ადგილი საჭიროა ჩაბათკვირას ვისაც საშუალება აქვს ფადღეებშიც რომ დაათვალიერონ ნახონ ეს არის ერთგვარად როგორც შეიძლება ვიღაც დაინტერესდეს სპორტულად მიყვეს ექსტრიმად დაარქვას შეიძლება უბრალოდ გაისეირნოს არართული კურებით იყოს ტექნიკის შემდეგ დასვენებული და ტექნიკასთან გათამამებული საზოგადოება თავის გამოჩენას ცდილობს ხიბლი აქვს მიუხედავად იმისა რომ თავიდან ფეხებამდე ტალახში ვარ და გზის რთული მონაკვეთები ჩემით ვერ გამოვიარე მაინც ძალიან კმაყოფილი ვარ მოჭარბებული ადრენალინი სტრესის მოსახსნელად საუკეთესო საშუალებაა კვადრო ქარავანი გულის უღელტეხილზე ნილისურით ეშვება უკანა გზაში დრო თითქოს უფრო მალე გადის დელოზე მძინარე კაც ნაბახუსებზე კვადრო ექსტრემალები უცხო პლანეტელებად ეჩვენება გაზაფხული სურნელი და მოწყობებული ადრენალინით გაფრუებული რაზმი ველური ბუნებიდან რკინა ბეტონის ცივილიზაციაში ენთუზიაზმის გარეშე ბრუნდება.